ორი ხელით ბაბუნაშვილზე ამასობაში მოვიგეთ დერეფანი, ბურთს აკონტროლებთ კარკაძე, მე მგონი. წავიდა მოდი, წავიდა, მე მგონი შეიძლება წისვლა. არის და პირველი ლელო იქნება. გავიტანეთ! ლელო! ლელო, წინვალე ლელო. კარგია, კარგი ამ ეს ყველაზე ესა აფრიკელების ასეთ რამეს შევაწყობად იღებენ აფრიკელები და მოახილო და ვანო კარგაძე მოეხსნა და მაინც შეძლო საქმის ბოლომდე მიყვანა. ახსენა ახლა სერგომ რომ შეურაცხყოფად იღებენო აფრიკელები, სხვათა შორის აფრიკელები გამორჩეულად ერთ-ერთი ყველაზე უხეში მორაგბეები არიან რაგბის სამყაროში. დამიჯერეთ ამას მოედანზე ოღონდ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და ამას მატკავა ზუსტია 7-0 იდეალური დასაწყისი. მეოთხე წუთზე საქართველო დაწინაურდა 7-0 გასვლაზე. ჩავიდა, არა, შეგვიძლია უკვე. აი ეს კარგი კონტაქტია, წაიღეს ბურთი წინ. ისე დუტოი დახვდა სპანდერაშვილი, ცდილობს გააჩეროს, კონჩახ დაეხმარა აფციაური. ოპ, შემოვიდა. ახლოს არიან და უნდა გავჭედოთ. დადეს. ათამაშეს მოლი არ ააგორეს, ცადეს უფრო ეშმაკობის და ეხლა უკვე მოლი დაგვიღინეს. უნდა გავჭედოთ ბიჭებო, უნდა გავჭედოთ. არა, დაგვიდებენ ლელოს კიდევ ერთს. ბატონო. მანუს ვანდემბე და ხელ მოაქვთ აფრიკელებს სწრაფი ხელები გათამაშება ჩავლენ ბოლომდე, ჩახურული არ გვაქვს, ჩახურული სხვათა შორის კარგად ითამაშეს დაცვაში ჩვენებმა. ფასი შებოჭეთ. აი ეგ სივრცე არის. ოხ, გაგვიძრნენ და ოხ თოდუა შენ გენაცვალე რა კარგი ბოჭვა გააკეთა. ფასი. ურას თამაშობენ ბიჭო და დაგვიდებენ ლელოს კიდევ ერთს. რომ ტრანსლაციას წარმოგვიდგენს სინაბონი მსოფლიოს მასშტაბში, მასშტაბით 50 ქვეყანაზე უკვე მეტში ცნობილი საფირმო დარიჩინით გამომცხარი როლებისა და უგემრიელესი ყავის დაგემოვნება შეგიძლიათ საქართველოშიც, თბილისი გარელია და სიტი მოლში. 15-10 ზუსტია ლუკა მოცეს და კიდევ ერთი ლელო აფრიკელების ანგარიშზე. ძალიან ძლიერი ამჯერად გაიტანა. 22-10 სამხრეთ აფრიკა. ჯარიმა. მათი ჯარიმა. კვახას მეტი წამოვიდა. დახვდა ბექა საღინაძე, კარგი იყო. დუტოვი გადაგვიარა, ახლოს არის. და გრძელი გადაცემა კიდე ერთი ლელო იქნება ჩვენს ლელოში. კი, ძალიან რთულია ამის დაცვა, ურთულესი საქმეა აფრიკასთან. მე ცდილობენ მოგვაწვენ. გაიტანეს. არა. აუ! გავგვიფუშტა ბოჭვა. თუმცა ცოტა ტემპი დაუვარდათ, მაგრამ აქ კვახასმიტი მივიდა თედო. ოხ, თავში ყორდა ატეს და აქ რა კაი გადაკიდები. კი, ძალიან ლამაზი ლელო გააქვს სამხრეთ აფრიკას. კიდევ ერთი კარგი ბოჭვა, თუმცა ამოაგდო ბონამი. კარგია მასანდრო მამამთავრიშვილი და მერე კიდე ბურთზეც ჩაურტყა ხელი. მოდის მარეულობაში ძალიან დაგვჯაღბნიან ეგენი ბურთს ისე აბურთავებენ. და ამოაგდებს. კი, ნუ აი მეორე ხაზელი და რანაირი პასი ამოაგდო და კიდევ ერთი ლელოთი დასრულდება აფრიკელების შეტევა. ხო, რა თქმა უნდა, ვეღარ გავძელით, მერვე ლელო მიღებაზე კარგები არიან აფრიკელები, მამამთავრიშვილი კარგ ბოჭვას ასრულებს. კი, ხელით თამაში უნდათ აპირებენ ამას, ეტყობოდათ რომ რახან არ წაფად დაარტყეს გარდასახვა, ეს ამას ნიშნავდა. მოიპარა გიგაშვილმა. კარგია გიგაშვილი ძალიან. გვათაძე. არა, მიძვრება, გავწმინდეთ. გიგაშვილი ისევ, აი მოგვივარდა. გამოვიდა არენცე. ითამაშებენ ბოლომდე აფრიკელები, რა თქმა უნდა. აოსნი მანმა შეგვჭა, მოკლედ რა ვიცი ეს კაცი ვინა, ანუ რა ოფლოუდებს აკეთებს და თედო აბჟანდაძე. დემურ ეფრემიძე. კარგი აი გადაგვივარდა ბურთი ისევ. დრო ამოწურულია ამასობაში. ვაღასმიტი შეუძლია მას გაქცევა, გითხარით რომ მოშვიდ კაცია. წინ პასი და აქ ამ კაცის დაჭერა რა ვიცი. დაიჭირეთ საბოლოო ჯამში. მაგრამ სწრაფად გააქვთ ბურთი ისევ. და ბოლო ლელოც კიდევ გაგვიტანეთ სამწუხაროდ. ხო, ნუ ვერაფერს ვიტყვით.